მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ვიწყებთ რიგით მესამე პოსტ მატჩუმს. დღეს სტუმრობა ყავს ორი მეკარე, ორი გენიალური მეკარე, ორი MVP, ერთი გოლკიპერი, რომელიც კარი მშრალად შეინახა და მეორე კიპერი, რომელიც გოლი გაუშვა, მაგრამ წავიდა და გაიტანა კიდეც. და პირველი კითხვა მინდა რომ დაგისვათ ესეთი. რატო ხართ ესეთი შეუჩერებლები და აი თქვენი პერსპექტივიდან მაინტერესებს რაღაც არა მგონია რომ მაგარი ფორვარდების ნაკლებობა გქონდეს ჩემპიონატზე, ხო? იმიტომ რომ დარტყმები რომელიც თქვენ კარში მოდის ხოლმე არ არის იოლა და საგები. და რავი, კარის ზომა გვაქვს გასაზრდელი თუ რა უნდა გავაკეთოთ რომ ცოტა მეტი გოლი გავიდეს, იმიტომ რომ ჩემპიონატზე ჯერ არ ყოფილა დუბლი და ყველაფერს იგერიებთ რაც თქვენ კარში მოდის. საიდან არის ეს განპირობებული? მოდი გუნდი შემ დაიწყოს. გივენსა გუნდიში. რა ვიცი, ალბათ გამოწვევა ჩემ თამაშზე მაგალითად გამოწვეული იყო იმით, რომ თლად არ გვიტევდნენ რა რაღაც. ცოტა მშვიდი თამაში იყო ჩვენი. ახლა ჯასპორტი და ჰანგრიმენის თამაში ცოტა დაძაბული იყო, ბევრი კარში დარტყმა იყო ძალიან. ხო, ჩვენ გადავეცეთ დაცოზე, შეგიმში მოგიშველებ, ჩვენ დაცოზე გადავერთეთ და ხო, ანუ რაღაც წნეხი უფრო მეტი იყო და შესაბამისად ხო, ანუ ზეწოლა იყო და კითხვა არის? რატო აღუშვებთ გოლებს? აა, ხო, რა, აა, ვაფშე შეიძლება და შეიძლება მე გავუშვა. შეიძლება ზეგ გავუშვა 4 გოლი, ანუ ამის. კარგად ვითამაშეთ, გუნდიში ბრავო. სხვათაშორის აბანას სიტყვები ჩამესმის ხოლმე ხშია და ანუ აი გუნდიშას კარგად თუ არ ეთამაშე, შეიძლება ჩვენც არ გვეთამაშა კარგად. იმიტომ რომ რაღაცა გამოწვევა იყო მართლა. ან თქვენ თვითონაც ინსპირაცია. ხო, ანუ აი უკვე ისე ვიყავი რა, რომ ანუ всё, აღარავის აღარ აქვს შანსი რა, ესეთი კომენტარები იყო და მორჩებს, всё, გილოცა ოქროს ხელთან თქვენ რაღაც ჩამოვართ ისეთი, მაგრამ ანუ აბა მოდი სადოთ და რაღაცა თუდა ძალები მოგულმოდა რა და აი არო ესეთი სტარტი ქონდა მართლა დამაჯერებლად და ძალიან კარგად თამაშობთ თურმა ოპონენტმა უკვე მომავალი მატჩების. გუნდში რაც შეეხება იწნეხს და ინსპირაციას და ასე შემდეგ. ტურნირი სანამ დაიწყებოდა და რა საფუძვლიანი ეჭვებს რომ საერთოდ მაგიტო ატარებს ფასტოან ტურნირს რომ თქვენთან უნდა შურიზდება. მე ამას დაემატა რაბანაც რომელმაც თქვა რომ ძილის წინ შენ თამაშებს უყურებდა და მაქედან აიღო ინსპირაცია თავის შესანიშნავ პერფორმანსზე და შეიძლება თავი მაგით თქოს რო ყველაზე დიდი სამიზნე ზურგზე აქვს ოქტოპუს, ყველას თქვენთან უნდა თამაში, ეს რა წნეხს გაძლევთ და როგორი აი ამ ყველას რო თქვენთან თამაში. აა, ვაფშე რაც დაიწყო ზოგადად იუთუბერებს შორის თამაშები რაღაცები, ყოველთვის ჩვენ ეგრე ვართ თუ რა, აი ეხა მოგიგებთ, ეხა მოგიგებთ, აკეთ ამაკის ბიჭებს უმაღლესი ძახიან. ყველა საერთოდ ვისაც ვეთამაშეთ რაღაც, აი ყოველთვის ესე ერთი ბურთი თუ რაღაც წარმოუდგენელ თამაშებს რაღაც ისეთ რაღაც ეს თამაშებს ვიგებთ ხოლმე რა ძირითადად. რა მე მგონი ეგრე გავაგზელებთ რა არაფერი. თავარი გუნდურად თამაშობთ, ყველა ჩვენი საქმე ვიცით გუნჩი მირა უნდა აკეთოს და კარგად გამოგდის ჯერჯერობით და ნახოთ. Okay. ორივეს თანმოქმედ შეკითხვა. ჰანგრიმენებმა ისაუბრეთ მატჩის შემდეგ, რომ მეტოქისგან არ ელოდებოდით ესეთ ინტენსიურ თამაშს. და ბევრად უფრო დაძაბული და ბევრად უფრო ისეთი იყო მრის ხანა შეხვედრა და მაინტერესებს კიდე რა იყო თქვათ, რასაც მეოთხე ფინალამდე არ ელოდით და აი ნახევარ ფინალში უკვე სხვანაირი მიდგომა რის მიმართ გექნებათ, აი რას რის შეცვლაზე ფიქრობთ? ო, ანუ ერთი რაც უნდა ვთქვათ არის ის, რომ ყველა გუნდს აქვს კლანჭები, კბილი შეიძლება გამოყოს და ანუ რა შემოგთავაზოს წარმოდგენა არ ქონდეს რა. ამიტომ სიმართლე გითხავ, არ ელოდები რა, არანაირი ინფორმაცია როცა არ გაქვს პირველ თამაშზე ძალიან ძნელია. მეორე თამაშში შედარებით ამ ხრივ ცოტა გამარტივდება, იმიტომ რომ რა ვიცი, ალბათ ჩვენ თამაშისნაირად ისიც სხვების ოპონენტების თამაშის არაერთ ხილ გვაქვს ნანახი და როგორც ჩვენ გვაქვს ნანახი, ასევე ოპონენტებსაც ნანახი აქვს და გარჩეული აქვს. შესაბამისად სუსტი წერტილებიც ეცოდინებათ და ეცოდინებათ ძლიერი მხარეებიც, ამიტომ ხო, აი უკვე მარტო ფეხბურთის თამაში კი არა, უკვე ინტელექტის თამაშიც წავანენ. კი, მანდისიც არის, რომ თუ ჯასპორტი იყო ძალიან ფიზიკური გუნდი და აქცენტს აკეთებდნენ მთლიანად ეგეთ ორთაბრძოლებზე, ოქტოპუსი არის გუნდი, რომელიც ტექნიკურ თამაშზე აკეთებს მთლიან თავის აქცენტს და თქვენი ტაქტიკაც შესაბამისად შეიცვლება? 100%-იანია, უზდი აღნიშნა, იმიტომ რომ ხო, ყველა თამაში ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება რა. პირველი თამაში ძნელი იყო, ცოდნოდა რამე ინფორმაცია და მოგვიწია ექსპონტად თამაშის პროცესში გადაწყობა. შესაბამისად ახლა უკვე ცოტა ვიცით, რომ ხო, აქედან უფრო სხვა სტილის ესე უხეშად არ გვეთამაშებიან, ეგეც ვიცით და ცოტა მშვიდად ვართ, რომ არასპორტულ საქციელებს ჯერი ადგილი არ ექნება. ხო, ну ეს матчია და მოედანზე ხდება, რჩება ყველაფერი, მაგრამ ხო, მაინც ცოტა ისე ვართ რა, არ ველოდებოდით ამდენ ტრამვას ეს თამაში. ხო, როგორც ფსიქოლოგიურს, ასევე ფიზიკურს. ტურნირის დაწყებამდე ოქტოპუსის გუნდის კაპიტანი უნდა ყოფილიყო გიორგი კალატოზი, მაგრამ კაპიტნის სამკლაური გადმოგილოცა შენ.
ხო, ესე ძალიან გვაინტერესებს ეს გამოწვეული იყო კარგი თამაშით თუ რამე პიროვნული ლიდერის თვისებებით თუ რაშია საქმე. სანამ გამოვიდოდით მოედანზე, გასახდელში რომ შევიკრიბეთ, სალაპარაკოთ რაღაცა ესე. ბატონმა გიორგი, უბრალოდ ფეგბურთის მოედანზე ესე გადაწყვიტოთ, ვინც არის ყველაზე ესე ფეგბურთელი თქვა რაღაც შედარებით მის თამაშებსო, ის იყოს კაპიტანიო და ესე გადაწყვიტოთ. არა, მაგას დიდეთ მნიშვნელობა, ხო, ვინ იქნება კაპიტანი, მთავარი მოიგომა. თქვენთვის თუ იქნება რამე განსხვავებული მიდგომა ნახევარფინალში, ვიდრე იყო პირველ მატჩამდე? კი, ალბათ, რა ვი. ჩვენ GD squad-ის თამაში საერთოდ არ ვიცოდით. მე არ მქონდა ნანახი. Hungry-ის თამაში რამოდენიმე ნანახი მაქვს, რაც უთამაშიათ და Hungry-ი იმით არის საინტერესო, რომ ტაქტიკურად არის ყველაზე უფრო დაალაგებული გუნდი, იმიტომ რომ აი ეს სტრაფი გოლი და მე ძალიან ორგანიზებულ დასონში ჩადგომა, სხვა მატჩებში არ გვინახავს ესეთი შეკრული გუნდი და ყველა ფეხბურთელს თავის პოზიცია რო ეგეთი გათვისებული ჰქონდა და ამისთვის როგორ ემზადებით? არ ვიცი მაგისთვის როგორ ემზადებით, მართალი რომ ვიტყვი. შეიძლება გიწია თქვი. საერთოდ რამდენად ზატორ თამაშისთვის, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, აი ესე ძალიან ისე ვიგებთ ხოლმე რა. როარ წელოდები, აი გაგვიტანეს გოლი წინაზე, პირნაპირ გავიდა იქითაც რაღაცა. ან ჯემი გავა იქ კარიდან კარშიან. რაღაც ამაზე ვარ დამოკიდებული. ანუ იუნაიტედის მადრიდის რეალი. აი და რაღაცა და დაახურებით რაღაც ეგეც ვთამაშობთ და. აი მედია რაღაც ეგეთი მოხდება რა. თოკოსთან კი გაჭირდება ცოტა. კარის გაკეთება, მაგრამ ოღონდ ეგრო მოხდეს. ძალიან გამიტყდება, არ გამიტანოთ ხო. ზატო მეც უგარეთ ვარ ხოლმე ძირითადად ჩემ ჩეგილიან. ის არის ძალიან საინტერესო, რომ ჯერ ხო დუბლი არ ყოფილა ტურნირზე და გუნდიშას ექნება შანსი, რომ პირველი ფეხბურთელი გახდეს, ვინც ორ გოლს გაიტანს ტურნირზე. მეკარეს. და ესე ფინალური კითხვა, რაც მაქვს, არის რომ ახალი წლები მოდის, გილოცავთ ორივეს ყველაფერს. ნახევარფინალები დიდი ალბათობით მოგიწევთ კარგად ნაკეიფარზე, გუჭნაჭანზე, ხო, პახმელიაზე და აი მაგ პახმელიის და სავსე მუცლის ფიზიკურ კონდიციებს როგორ აპირებთ, რომ გაუმკლავდეთ. აი მე გაწერელი მაგ გრაფიკი ხა 30-დან რომ დავიწყებ უკვე ფორმაში ჩადგომა, სადაც თამაშისთვის ზად ვიქნები თავის დიეტებით, ვარჯიშებით და ასე შემდეგ. მე სერიოზულად ვიგები ხოლმე ხანდახან ეს თამაშებს. ვცდილობ ხოლმე რომ ნაკლები წონით შევხვდე თამაშს და ცოტა ისე მომდევნო. და როგორც კაპიტანი რამე მოთხოვნები გააქვს შენ გუნდთან მაგ? აა ჩემი გუნდი ხო ნანახი ყავს და ვერ მექნება ვერ მოთხოვნები. ვიჭები თავის საქმეს აკეთები ხოლმე, მაინც როგორც შეუულიათ, დასოკი ყავს წინ, კობახა. ვისიმეძეც ვიქნებით, ლუკამაც თუ კარგად ითამაშა, საერთოდ ძალიან კაი იქნება, მაგრამ ნახოთ რა. არანაირი მოთხოვნები. და შეერ კაცებში რა ხდება? ჩემი პასუხი გავს გუნდიშას, იმიტომ რომ აი ჩემ თავს კამერაში და ეგანზე ვხედავ ხოლმე აქედან ზევით რა და ხო შორტებში გამოვს კონჩული ვიყავი ცოტა მეთქი შემდეგ თამაზე სურპრიზ შევთავაზე მაყურებელზე 1-5 კილოს დავაგდებ თქო და რაღაცა გადავწყვიტე რომ ახალ წელს კვების მაგივრად დიეტაზე უფრო ვიყო ორიენტირებული. ეს პირადად ჩემ თუ მთლიანად ფანგრიმაში შევა. ტონის პრობლემა მე მგონი მარტო მე მაქვს ჩეს გუნჩი ასას თუ არ ჩავკლით ასევე რომელიც გვირდება ასევე სურპრიზ შემდეგი მატჩისთვის და დავალოდოთ რამდენ კილოგრამს მოვაკლებ ჯამში ჰანგრიმენის ბიჭუნები. და სხვა თავშორის გულშემატკივრობის ყველაზე მეტი ზუსტად თქვენ ორ გუნდს ყავს. სულ თქვენს თავში საერთოდ გასასწრები ყავდა ხო? გასასწრები ყავდა. პირიადა. ჯერჯერობით ყველაზე მეტი გულშემატკივარი მოვიდა თქვენ საგულშემატკივროდ. თქვენ გულშემატკივრებს შეძახილები ქონდათ, არც თქვენს ფანებს არ დაუკლიათ. არ ვიცით იმედი სტადიონზე რამდენად დაეტევა იმდენი ხალხი, რამდენსაც თქვენი დაპირისპირების ნახვა უნდა. და მეორე მხარეს ტრიბუნებია დასამატებელი აშკარა. აუცილებლად კი და აი ფანებს რას ეტყოდით ნახევარფინალური დაპირისპირების წინ? აუ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კაი იყო ესეთი გულშემატკივრობის ფონზე თამაში, ძალიან ბიჭებსაც ძალიან ესიამონათ, დასრულებული ვარ პენგვინებსაც ძალიან ძალიან გაუხარდათ და ესიამონათ ეს ფაქტი და იმედი მაქვს უფრო მეტი იქნება და ზოგადად საინტერესოც არის უფრო ვიდეოს ყურებაც მე რა შეზახილების ფონზე და ჩვენთვის თამაშიც ბევრად უფრო მოტივაცია მეტი გაქვს რა და კარგია და ძალიან დიდი მადლობა გულშემატკივრებს. მე ვფიქრობ აბსოლუტურად იქვე კომენტარში საგნიში რომ წიგნი დაიწერება ოვაციებზე და გარემოზე თქო და მინდა ვთქვა რომ აი ეს მატჩები რო სიტყვაზე ცარიელ მოედანზე ყოფილიყო ხო ანუ ფასი ამ ტურნირის და ზოგადად აი ამ ჩემპიონატის იქნებოდა გაცილებით ნუ დაბალი ბევრად უფრო შთამბეჭდავს ხდის ყველაფერს და არა მხოლოდ მატჩს შეიძლება მატჩი ისეთი საინტერესო არ იყოს მაგრამ გულშემატკივრობამ
ფურორი მოახდინოს და მაინც საინტერესო გახადოს რა. ნახვებით. YouTube ლიგას. უყურებს მეტი ადამიანი ჰამაკის ვიდეოებს. არა, ვიდრე ეროვნულ ლიგას. და ჰამაკის ვიდეოა YouTube ლიგა. არა, სხვა ჰამაკის ვიდეოები. იმ პერიოდშიც კი როცა ხუჯა ყვარაცხელი ეთამაშოდა ბათუმის დინამოში. არ ქონდა იმდენი ნახვა ეროვნული ლიგის მატჩებს, რამდენიც აქ ჩვენსას. და სტადიონზე შეიძლება ითქვას, რომ არანაკლები ხალხი დადის ჩვენთან რამდენიც დინამო არენაზე. ხო, დინამო არენაზე. და სამივე ვიდეო, როცა დაიდო ტრენდებში იყო პირველზე 100,000 ნახვას ცდება, ანუ რეალურად ერთი რო სტადიონზე დადის რამდენი ხალხი და ეგ არის ახლა, მაგრამ მეორე იცი, რომ 100,000 კაცი ნახავს შენ თამაშს კიდე დამატებით. ძალიან კარგი შედეგი. არა მოჭი. ой что за что там охрили дадио да ахамбе да ეხა უკვე გაჭიმული დადიო ძალიან ფრთხილო ძალიან გაიჭიმა წელში ტურნირის დაწყება და რაღაც ბასტოს ყველაზე სველოცნებებში იყო ეს რომ იქნებ ეროვნულ ლიგაზე მეკოთავ მოგვიყურო და ეგრე დავიწყეთ ყოველდღიურ თამაშს რო არ ქონდეს მე ვინახავ იქნება სასაც და მე ხო მე მგონია რომ სხვა მასშტაბებზე გასვლის შანსი აქვს ამ პროექტს და ჩვენს ხრი ყველანაირად აგენაცვალე დღეს გადავდე და გუნდიშამაც გადადო ყველა საქმე რომ აი ყოფილიყავით და რაღაცა ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ დღევანდელი დღისთვის თუნდაც რა და მადლობა განვითარებას გისურვებთ და ყველაფერს გავაკეთებთ ანგრიმენი რომ ეს პროექტი განვითარდეს ძალიან დიდი მადლობა ორივეს რომ დღეს მოხვედით და ესეთი კარგი პოსტმაჩუმი ჩავწერეთ. წარმატებას გისურვებთ. სამწუხაროდ მხოლოდ ერთ თქვენგან შეუძლია ფინალში გასვლა, მაგრამ დარწმუნებულია რომ რაც არ უნდა მოხდეს, ძალიან დამსახურებული ფინალისტი გვეყოლება და ორი ძალიან სიმპათიური გუნდია. ყველანი მოუთმენლად ველოდებით თქვენს შეხვედრას. კიდევ ერთხელ მადლობა და ნახვამდის.